Италиис калак Бариши сакартвелос мокалаке дааковис амис шесахеб уцхоури медиа иуцхеба. 22 წლის საქართველოს მოქალაქე ძარცვაშია ეჭვმიტანილი. Სამართალ დამცავები მის ვინაობას არასახელებენ. Საქართველოს მოქალაქე მაშინ დააკავეს, როდესაც ბინაში შეღწევა ცდილობდა. Ჩხრეგისას მას კარებების გასატეხი ხელსაწყოები აღმოუჩინეს. Საქართველოს მოქალაქემ პოლიციას დაკავებისას წინააღმდეგობა გაუწია, რაც მის ბრალს სავარაუდოდ დაამძიმებს. Следующая олимпиада в Лондоне. За ним Чезаре.